გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობთ ჩვენ მარი პოლკოძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, კვირის ბოლო დღეს, კვირის განმავლობაში ერთ-ერთი აქტიური თემა უნდა შევაჯამოთ. 8 დღის წინ საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში ჩართული კლინიკებისთვის ერთიანი სატარიფო პოლიტიკა ამოქმედა. ცვლილებამ კლინიკების უკმაყოფილება გამოიწვია. ახალი ტარიფები სამედიცინო სექტორში საფრთხეს შეფასდა რეგულაციის ინიციატორი ჯანდაცვის სამინისტრო კი კერძო კლინიკების პრეტენზიების გათვალისწინებას არ აპირებს. თენგიზ ვერულავა ჯანდაცვის დარგის ექსპერტი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და მასთან ერთად მიმოვიხილავთ ზემოთ ხსენებული სიახლის სიკეთეებს და მოსაოდნელ საფრთხეებს. გადაცემის მეორე ნაწილში ალეკო ელისაშვილი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ხვალინდელ შეხვედრაზე ისაუბრებს. რას გულისხმობს ხვალინდელი შეხვედრა? დღეს, როგორც ცნობილი გახდა, ხვალ ხელისუფლებათა სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდება. შეხვედრის ინიციატივა დიპლომატიურ კორპუსს ეკუთვნის. რა იქნება საუბრის მთავარი თემა? ბევრი ფიქრი არ ჭირდება, ვიცით რომ გერმანულ მოდელზე ისაუბრებენ, თუმცა შეხვედრის დეტალებსა და მოლოდინებზე ალეკოსგან მოვისმენთ, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. აქვე შეგახსენეთ, რომ გადაცემა #-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ გადავნოთ თვალი და პირდაპირ ეთერში მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები. ახლა კი უნდა შევუდგეთ პირველ თემას. მთავრობის მიერ მიღებული 520 დადგენილება, ამ დადგენილებამ ჯანდაცვის სექტორში უკმაყოფილება გამოიწვია. ახალი რეგულაციით საყოველთაო დაზღვევის სისტემაში ჩართული კლინიკებისთვის ტარიფები თანაბრდება. კლინიკები ამბობენ, რომ ეს ცვლილება მცირე კლინიკებს გააკოტრებს, ხოლო ჯანდაცვის მომხმარების ხარისხს პრობლემები შეექმნება. კიდევ რა ცვლილებებია მოსაოდნელი? თენგიზ ვერულავა გვეტყვის, რომელიც ჯანდაცვის დარგის ექსპერტია. მე როგორც ხედა, უკვე ბატონი თენგიზი არის ხაზზე. სამშვიდობის ბატონი თენგიზ. რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. მოკლედ ბატონი თენგიზ, სანამ გაიგონებს ჩვენს ხმას, მაყურებელს შევახსენებთ, რომ 21 ნოემბრიდან უკვე შევიდა ძალაში ეს რეგულაცია. შეხვედრა იყო ჯანდაცვის კომიტეტშიც, არაერთი განხილვა მოყვა ამ თემებს. მოკლედ კლინიკები გამოთქვამენ პრეტენზიებს, რომ ეს რეფორმა, რომელიც ითვალისწინებს ტარიფების გათანაბრებას, გააკოტრებს განსაკუთრებით მცირე კლინიკებს, ხოლო დიდ კლინიკებსაც შეექმნება საფრთხე. თუმცა ჯანდაცვამისოს პოზიცია ასევე ისიც იყო, რომ ერთის მხრივ შემცირდებოდა ღირებულება თითოეული ადამიანისთვის, ვინც მოიხმარდა ამ სერვისს და ბუნებრივია სახელმწიფოს ხარჯებით დაიზოგებოდა. ესეც იყო ერთ-ერთი პოზიცია, თუმცა ჩვენ თენგისთან და ბატონ თენგისთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი, ვთქვათ, რა დეტალები გამოიკვეთა კიდე განზა ამის. ჩვენ ამ კვირის განმავლობაში მოვისმინეთ ორივე მხარის არგუმენტები, თუმცა როგორც ჩვენ გადაცემის დასაწყისში თქვით, დღეს ერთგვარად ვაჯამებთ ამ დასაწყის, ამ რეფორმის დასაწყის შევაჯამებთ. ბატონ თენგის, მოგესალმებით, ეხლა გესმით ჩვენი ხმა. ჩვენ არ გვესმის ბატონი თენგიზის ხმა. მე ჩვენ გვესმის. ახლა უკვე ჩვენ გვესმის. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ გაცემაში სტუმრად და უნდა ვისაუბროთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ, რომელიც უკვე რამდენიმე კვირა მუსირებს საზოგადოებაში. დავიწყოთ ბატონო თენგიზ შემდეგით. როგორც ჯანდაცვის სამინისტრომ განაცხადა, ეს რეფორმა გამართლებული იყო იმით, რომ ტარიფების გათანაბრებით პაციენტების უფლების დაცვას ახორციელებდა და ასევე არ მოუწევდა კლიენტებს იმაზე მეტის გადახდა, რა რეალურადაც ჯდებოდა ესა თუ ის მომსახურება. რამდენად გამართლებულია ეს მიდგომა და აი ამ რეფორმის, ვთქვათ, პირველადი, ანუ ამ რეფორმის გატარების მიზნების შესახებ, რომ გვესაუბროთ, რამდენად მიზან შეწოლილი იყო ამ რეფორმის გატარება სწორედ აი ახლა? მითხრა გითხრათ, რომ ეს რეფორმა დაკავშირებულია ერთ მნიშვნელოვან მიზანთან. ეს გახლავთ პაციენტის ჯიბიდან დანახარჯების შემცირება. ჯანდაცვის მთლიან დანახარჯებში დღეისათვის პაციენტის დანახარჯები შეადგენს დაახლოებით 60%. ეს არის ძალიან დიდი ციფრი და სახელმწიფო ხარჯების პროცენტი არის. ერთი მხრივ ჯანდაცვის სახელმწიფო ხარჯები იზრდება ყოველწლიურად, მაგრამ პაციენტის ჯიბიდან დანახარჯები არ ცირდება ისე, როგორც ეს უნდა იყოს. ამის ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ ის, რომ კლინიკებს აქვთ მიცემული ტარიფები, უბრალოდ კლინიკებს აქვთ თავიანთი ტარიფები. სახელმწიფო ეუბნება, ჩვენ გიფინანსებთ აი ამ გარკვეულ თანხით სამედიცინო მომსახურებას. კლინიკა ლაპარაკობს, თუ გარკვეულ ტარიფი არის ძალიან დაბალი სახელმწიფოს მხრიდან, პაციენტმა უნდა გადაიხადოს თანაგადახდა.
აი ეს თანადა გადახდები ქმნიან პაციენტის ჯიბიდან გადახდების დიდ წილს. ახლა შეცვალა სამინისტრო მიდგომა და თვლის, რომ გაათანაბროს ნოზოლოგიური ტარიფები ყველა კლინიკისათვის და კლინიკამ არ უნდა გადაახდევინოს სახელმწიფოს მიერ განსაზღვრულ ტარიფს ზემოთ თანხა. ანუ ეს არის ტარიფების გათანაბრება. ბატონიშვილის გაგაწყვეტინებთ ორი წამი, თუ შეიძლება თქვენი ხმა გესმის, თუმცა გამოსახულება გაქრა სამწუხაროდ, ჩვენ ვეცდებით, რომ თავიდან გადმოგირეკოთ და გამოსახულებაც ჩანდეს და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი. მაყურებელს უთხრათ, რომ აი მთავარი არგუმენტი სახელმწიფოსი ამ რეფორმის გატარების დროს იყო ის, რომ სახელმწიფო და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრო ირწმუნება, რომ ეს რეფორმა, რომელიც ტარიფების გათანაბრებას უკავშირდება ყველა არსებულ კლინიკაში, რომელიც არის მათი კონტრაქტორი კლინიკა, სწორედაც მორგებული არის მომხმარებლის ამ შემთხვევაში პაციენტების უფლებებზე. თუმცა ასე არ ფიქრობენ თვითონ კლინიკები, იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ, რომ ხარისხიანი სერვისების მიწოდება გართულდება. მაგრამ მაგას კიდევ ერთი საკითხი, რაც თქვენ წამყვანმა კლინიკებმა და თქვენ კლინიკების უმრავლესობა, რომლებმაც აზრი დააფიქსეს, მათ მოუწევს თქვენ ამ რეფორმის შემდეგ იქ და მათ იქ დასაქმებული ექიმებისთვის ასევე ხელფასის შემცირებაც ბერმა დაანონსა, რომ ეს შეიძლება იყოს 30%-იანი შემცირება, თუმცა ასევე სამინისტრო ამბობს შემდეგსაც კიდევ, რომ თავად კლინიკებთან ჰქონდათ აქტიური მენეჯმენტთან შეხვედრა, თუმცა მათ ვერ დაასაბუთეს, ხო, თუმცა სამინისტროს აქვს პოზიცია, რომ მათ ვერ დაასაბუთეს აი კონკრეტულ მომსახურებაზე ესეთი მაღალი ფასი, რით იყო განპირობებული. ეს იყო სახელმწიფოს პოზიცია, თუმცა სხვა მრავალი აქტივიცია. ნოემბრიდან დღემდე მოყოლებული კლინიკების დიდი ნაწილი ითხოვს გადავადებას, მიუხედავად იმისა, რომ ამოქმედებულია, უკვე რეგულაცია შესულია ძალაში, ისინი ითხოვენ გადავადებას ამ რეფორმის და მათ სურთ, რომ კონსულტაციები კვლავ გაგრძელდეს და თავიდან მოხდეს აი ამ ფინანსების დათვლა და გათვლა, როგორც არის ახლა მიღებული. ბატონ თენგიზი არის, მე მგონი, ჩვენთან ხაზზე. ბატონო თენგიზი, გესმით, ხო, ჩვენი ხმა? მოკლედ, დაბრუნდით და დაბრუნდით. კი ბატონო, ანუ კითხვა მე და ივანეც საუბრობდით და ანუ კითხვა არის შემდეგი, ანუ შიშობენ კლინიკების დიდი ნაწილი შიშობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ეს ტარიფი გათანაბრდა და თითქოს პაციენტის ჯიბეზე არ უნდა იმოქმედოს ამ ყველაფერმა, აუცილებლად იმოქმედებს, იმიტომ რომ ესა პირდაპირ აისახება სამედიცინო მომსახურების ხარისხზე. ისინი ასახელებენ მიზეზებსაც, რომ ამ რეფორმის პროცესში სახელმწიფომ არ გაითვალისწინა ისა დამატებითი ხარჯები, ისი გაღებაც უწევს კლინიკებს, ხომ? რამდენად არის არგუმენტირებული კლინიკების ეს შიშები? იცით როგორ არის ეს ამბავიო? არასწორად დაიგებმა სამინისტრო ნაბიჯები ამ ტარიფიკაციასთან და გათანაბრებთან დაკავშირებით. ეს ნაბიჯი აუცილებელი იყო, მაგრამ ყველაზე ბოლოს უნდა განხორციელებულიყო. ყველაზე პირველი ნაბიჯი უნდა მოხდარიყო ნოზოლოგიების სტანდარტების შექმნა. თუ, იმიტომ რომ განფასებას რო ახდე, უნდა ქონდეს სტანდარტი. და თუ რიგან შედგება ეს სტანდარტი, ეს უნდა განაფასო, ამის შემდეგ უნდა მოახდინო თვითონ სელექტიური კონტრაქტირება სამედიცინო დაწესებულების. ეს ნიშნავს, რომ უნდა შეარჩიოს სახელმწიფო პროგრამის განსახორციელებლად ის სამედიცინო ორგანიზაციები, რომლებიც დააკმაყოფილებენ სათანადო სტანდარტს. თქვენ იცით, რომ საერთოდ სამედიცინო ბაზარზე არ მოქმედებს ჩვეულებრივი ბაზრის პრინციპები. სამედიცინო ბაზარზე არის სტანდარტი, ხარისხის და ეს ყველა დაწესებულებები აქ ვერ ასრულებს. განსაკუთრებით ბოლო წლებში ძალიან მომრავლდნენ წვრილი კლინიკები, 10-საწოლიანი, 5-საწოლიანი, რომლებიც არ აქვს სათანადო სტანდარტი. და ამისათვის უნდა განხორციელებულიყო სელექტიური კონტრაქტირება, შესაბამისად სახელმწიფო შეარჩევდა სათანადო დონის სამედიცინო დაწესებულებებს. ეს მოახდენდა გარკვეულწილად ოპტიმიზაციას ჯანდაცვის სისტემის სელექტიური შერჩევა და გარკვეულწილად ხარჯებსაც შეაკავებდა. ამ ხარჯების შეკავების შემდეგ უნდა ყოფილიყო სწორედ ეს სტანდარტი დათვლილი, ტარიფები დათვლილი, სათანადო სტანდარტის შესაბამისად
ეს უნდა ყოფილიყო DRG-ის მეთოდით, რამოდენიმე წელია ლაპარაკობს სამინისტრო, უნდა განახორციელებს სამედიცინო ეკონომიური სტანდარტებით, ანუ დიაგნოზთან შეჭიდული ჯგუფებით განფასებას, მაგრამ დღემდე არ მოხდა ეს. ამის შემდეგ უნდა განხორციელებულიყო უკვე სტანდარტების შეფასება იმ ღირებულებასთან მიმართებით, რაც დღეს ბაზარზე არის. თორემ დღეს რაც მიიღო სამინისტრო ტარიფები, ეს არის 2008 წელს შექმნილი სტანდარტები იმ განფასებით. მაგალითად, ლარი შუტირება ეს მაშინდელი ეს მაშინდელი კურსი იყო სადღაც $5,600 და დღეს ეს არის $2,600. ბატონო ცენგის, აი დიახ, აი საინტერესო ცოტა თქვენ რადგან თავიდან საუბარი დაიწყეთ იმით, რომ ამ რეფორმის ერთ-ერთი მიზანი არის რომ სწორედ მოქალაქეს შეომცირდეს დანახარჯები და პროპორციულად ან დაფინანსების კუთხით 60%-ის გადახდა უწევს მოქალაქეს, როგორც თქვენ თქვით. თუმცა აქ შეიძლება ვერ შევადარებთ კლინიკებს და ზოგადად ჯანდაცვის სფეროს ბაზრის პრინციპით ვერ განიხილავთ, თუმცა ჩვენ ვიცით ესეთი ტერმინი cost shifting-ი, რომელიც სწორედ ამას გულისხმობს, შესაძლებელია კომპანიებმა, სამედიცინო ორგანიზაციებმა, მაგალითად იმ ადამიანებს, ვინც არ სარგებლობს სახელმწიფო დაზღვევით, სწორედ აი იმის ხარჯზე გაუძვიროს მომსახურება. ესეთი მდგომარეობა შეიძლება ვიხილოთ. აი ამის საფრთხე თუ არის კონკრეტულად, ვინც არ არის ჩართული ჯანდაცვის პროგრამაში და სახელმწიფო ჯანდაცვაში, სწორედ სხვას უკვე შეექმნას უფრო განსხვავებული ტარიფები და აი ამ განსხვავებული ტარიფის ხარჯზე სწორედ სავარაუდო შემოსავალი, რაც დაგეგმილი ქონდა კომპანიას, უკვე ის მიიღოს. ეს თავისთავად მოსალოდნელი არის, იმიტომ რომ სახელმწიფო თუ ამცირებს ტარიფს და ეუბნება სამედიცინო დაწესებულებას, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მე ამ თანხას გიხდის, გარდა ამისა ცხადი არსებობს 530,000 ადამიანი, რომელიც საქართველოში რთულს კერძო დაზღვევით არის დაზღვეული და არის აქვს კერძო დაზღვევის პაკეტი და ამ პაკეტში ცხადია შესაძლებელია იყოს ის ნოზოლოგიები, კარდიოქირურგიული ნოზოლოგიები და ამ ნოზოლოგიების ფასები სამედიცინო დაწესებულებამ საკომპენსაციოდ გაზარდოს. ეს მოსალოდნელი არის, იმიტომ რომ სამედიცინო დაწესებულებას უკვე სხვა გამოსავალი არ ჩება. ისედაც შემცირებული აქვს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით ტარიფები და რაღაცნაირად უნდა დააკომპენსაციოს ეს სხვა დაფინანსების წყაროც და ერთ-ერთი დაფინანსების წყარო ცხადია არის კერძო დაზღვევის კომპანიით დაზღვეული ადამიანები. და შეიძლება იყოს ასე ჯიბიდან გადახდები, ინდივიდუალური გადახდები, როდესაც ადამიანს როდესაც პაკეტი არ შედის ესა თუ ის ნოზოლოგია. მე მეცაც გეტყვით, რომ როდესაც მოხდება ოპტიმიზაცია, სელექტიური კონტრაქტირების შედეგად და სახელმწიფო შეარჩევს მხოლოდ სათანადო სტანდარტის და სრულ დაწესებულებებს, შეიძლება თამას გარეშე დარჩნენ სხვა წვრილი სამედიცინო ორგანიზაციები და ამ წვრილმა სამედიცინო ორგანიზაციებმა სწორედ აი ამ სადაზღვო კომპანიებთან დადონ კონტრაქტი და განავითარო ურთიერთობა, იმიტომ რომ ისინი შეპროგრამას თუ გაწოდოთ ეს იყო მოწოდება სახელმწიფოს ან ჯანდაცვის სამინისტროს მოწოდებაც, სწორედ ეს იყო, რომ მათი სტრატეგია რომ მაღალ ტექნოლოგიურ კლინიკებთან ითანამშრომლონ და ვინც საფრთხეს ხედავსო აი ამ რეფორმის შედეგად რომ გაკოტრდებიანო, ისინი მსხვერპლებისგან უნდა და თვითონ პაციენტებისგან უნდა ელოდნონო დამატებითი ფინანსების მოძიებასო მოზიდვასო და აი რამდენად სწორია ამგვარად მაგათად იმ 300 მილიონი ის დაზოგვაც და ამგვარად რაღაცა პატარა კლინიკების მიტოვება ერთგვარად, არ ვიცი როგორ აფასებ თქვენ ამას. ეს იცით ბოლო წლებში ასეთი მიდგომა არის სამედიცინო ბაზრის მიმართ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ბაზარი, რომ აქ ყველა შეუძლია შემოსვლა და ბაზარი დაარეგულირებს ჯანდაცვა. ეს გახლავთ არასწორი მიდგომა. ის რა ჩვეულებრივ ბაზარზე უთკები, რაც უფრო ბევრი იქნება, მით უფრო დაბალია ფასი და ასე შემდეგ, ეს ჩვეულებრივ ბაზარზე შეიძლება მოქმედებდეს, მაგრამ სამედიცინო ბაზარზე, სადაც ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული და სადაც სამედიცინო ხარისთან არის დაკავშირებული, სათანადო სტანდარტებთან არის დაკავშირებული, ეს სრულიად მიუღებელია. შეიძლება 5-10 საწოლიანი სამკუთხედი მოხერხდება სტანდარტის შენარჩუნება აი ამ ტარიფებით. როგორ ფიქრობთ თქვენ?
საერთოდ უნდა დაწყობულიყო იქიდან რომ ჯერ სამედიცინო დაწესებულებას უნდა შესთავაზონ რა სტანდარტით უნდა იფუნქციონირონ მათ გარკვეული პერიოდი 6 თვე შეიძლება 1 წელი რომ რაღაცა სტანდარტი არსებობს და ამ სამედიცინო სტანდარტი არსებობს და ამ სტანდარტით უნდა იფუნქციონირონ სამედიცინო დაწესებულებას თუმცა ეს სტანდარტები კარდიოქირურგიის რეანიმაციის თუ კარდიოლოგიის მხრივ შექმნილია და ამის შემდეგ უნდა მოხდეს უკვე სელექტიური კონტრაქტირება ჩადი ახლა ის საავადმყოფო, წური საავადმყოფო, რომელსაც სამი კარდიოქირურგია რა ყავს და სხვა სხური საავადმყოფოდან ქირავს კარდიოქირურგს, ხო ახლა იქ სადაც საწოლები არ იწირთება, საერთოდ ამის გამსხვილებაზე ეს არ არის სტრატეგიული უკვე ჯანდაცვის სამინისტროსათვის. თქვენით რომ დიდ ბრიტანეთში 500,000 მოსახლეზე არის ერთი დიდი რეგიონალური საავადმყოფო გათვლილი. აქ კი ახლა 271 თუ 12 საავადმყოფოა, რითა ჩვენ ყველა ჭარბი არის ეს ევროპის ქვეყნებში. ბატონო თენგს აუცილებლად ვაჭარ. დიახ, აი ბატონო თენგს მე მინდა კითხოთ შემდეგი. უფრო ხელშესახები რომ გავხადოთ ეგ საუბარი ვინც გვიყურებს მაყურებელი, გარდა იმისა რომ არის გადაუდებელი ოპერაციები, აი კარდიოქირურგიის მიმართულებით, არის გეგმიური ოპერაციები. თქვა რიგმა კლინიკებმა გამოთქვეს ასევე საკუთარ შეფასება თქოს აი ამ რეფორმის შესახებ და აღნიშნეს რომ ისინი უკვე ვეღარ შეძლებდნენ თქვა ვისაც დაგეგმილი ჰქონდა, ანუ გეგმიურად ოპერაცია იმის ჩატარება, რადგან შემოთავაზე ები ტარიფები მათთვის მიუღებელია და ფიზიკურად მარტივად რო ვთქვა ის დანახარჯები რასაც წევენ შემოსავალს იმდეს ვერ ღებულობენ. აი ამ შემთხვევაში სად გადის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა? აბსოლუტურად. იმიტომ ამინისტრო რომ ეს არ გააკეთა ეტაპობრივად, როგორც უნდა გაეკეთებინა. სამინისტრო ფაქტიურად 2008 წლის ტარიფების შესთავაზა ახლა და ისიც შემცირებული სამედიცინო ორგანიზაციებს. ამით არ უნდა დაეწყო. პირველ რიგში დაეწყო სწორედ აი შერჩევით. სამედიცინო ორგანიზაციები შეარჩევდა რამოდენიმე ორგანიზაციას და ამის შემდეგ მოხდებოდა ხარჯების შეკავება და შესაძლებელი იქნებოდა რომ ტარიფები ან იგივე დარჩენილიყო ან შესაძლებელი გაზრდილიყო კიდეც. ისედაც მწირი თანხა გაიფლაშა აჩება სახელმწიფოს უკვე ოქტომბრის თვე რო დამთავრდა ორი თვის ვერ გადაიხადა ეს ბატონო ბატონთეგის შეიძლება ბოლოს ფასად დაგისალთ და შევაჯამოთ რაღაც და ერთ ანუ ჩვენ საუბრობთ ანუ ამ რეფორმას როგორც ჩანს აქ პლუსებით და მინუსებით საბოლოო ჯამში რო გითხათ მიუხედავად ისა რომ სახელმწიფოს მიზანი არის რაღაც პაციენტის უფლებების დაცვა მოხდეს და მათი მდგომარეობის გაუმჯობესება რას უნდა ველოდოთ იმიტომ რომ ვიცით რომ სამედიცინო კორპორაცია ევექსი რომელიც მართვაში რომელსაც მართვაში არაერთი კლინიკა აქვს გავიდა უკვე გავიდა გადაწყვეტილება მიიღო რომ გავიდეს ამ სადაზღვაო სისტემიდან ალბათ ბევრი სხვა კლინიკაც მიყვება. აი რას უნდა ელოდნონ პაციენტები და რას უნდა ელოდნონ კლინიკები? აი რაში ხედავთ გამოსავალს? გითხარით და დავასრულოთ. აი მოქალაქეზე როგორ აისახება ეს რეფორმა მოკლედ და მარტივად? ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა და თუ ლებას მოცოთ მე ამასაც შევეხები. ეს არის სისტემური პრობლემა. განსხვავებით ევროპული ქვეყნებისაგან საქართველოში არ არსებობს არაკომერციული ან სახელმწიფო საავადმყოფოები. ყველა არის კერძო მომგებიანი საავადმყოფოები. სამინისტრომ რო რაღაცა დაისახოს მიზნად, შეიძლება კერძო საავადმყოფოებმა საერთოდ პირი შეკრა და აღარ განახორციელონ ის თავშოთ გეგმა, რაც სამინისტროს არ დასახელ. თუნდაც დღევანდელი შემთხვევა. ამის საწინააღმდეგოდ ევროპის ქვეყნებში არსებობს არაკომერციული საავადმყოფოები, რომელთაც ეუბნება რომ ჩვენ თქვენ შეღავათებს გაძლევთ, განთავისუფლებული ხართ რაღაც შემოსავლები და დასახარებებს, მაგრამ ჩვენ რაღაც გარკვეული მიზანი გვაქვს სახელმწიფოს და ეს ამ ტარიფით უნდა შეასრულოთ. თქვენ წარმოიდგინოთ, ეს ჩვენ არაფერი არ აგვაქვს საქართველოში. ეს არის სისტემური პრობლემა. მე ყოველთვის აღნიშნავდი რაღაც რომ სამინისტროს დაუდგებოდა ერთი დღე, როდესაც შეიძლება კერძო მომგებიანმა საავადმყოფოებმა სადაც აღმიიღონ ეს სახელმწიფოს მიერ განსაზღვრული რაღაც მიზანი, რაღაც ტარიფი და ყველა უარი თქვას. მაშინ რა უნდა გააკეთეს? ეს თეორიულად არის შესაძლებელი, თუმცა მე არ გამოვიცხავ, რომ ზოგიერთი სახელმწიფო დათანხმდეს რაღაც დაელოდოს ამ ევოლუციას და დაელოდოს გარკვეულ ნაბიჯებს სამინისტროს მხრიდან. შეიძლება სამინისტრომ შეცვალოს თავისი გეგმა და უბრალოდ მიყვეს ლოგიკურად ნაბიჯებს პირველად განახორციელოს ეს შერჩევითი კონტრაქტირება და შემდგომ უკვე დააპიროს სტანდარტების განფასება და თანამშრომლობა. დიახ, ბატონო თენგის ძალიან შეთავაზება. დიახ.
მადლობა ძალიან დიდ გაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი თემა არის ბატონ თენგის. ეს არის სისტემური პრობლემა, როდესაც ბევრი რაღაც ხაზი, ბევრი რაღაც ფაქტორი ქართული ჯანდაცვა საერთოდ არ მიყვება ევროპული ჯანდაცვის ხაზს და ყოველთვის დგება საშიშროები ხარჯების შეკავების, ან თუნდაც ის რაც თქვენ გძანეთ, რომ აი ევექსი თუ სხვა საავადმყოფოებმა შეიძლება საერთოდ უარი იყოს სახელმწიფო პროგრამა. და დაზარალდეს მოქალაქე საბოლოო ჯამში. სახელმწიფო აი თეორიულად ძალიან ძველი წარმოსადგენია. მადლობა ბატონ თენგიზ, გადამშვიდობოთ მაყურებელ შევახსენოთ თენგიზ ვერულავა, მედიცინის აკადემიური დოქტორი, ჯანდაცვის ეკონომისტი. საუბრობდა ჰეშტეგის ეთერში ბოდიშ მოუხადოთ აქვე მაყურებელს მცირე ტექნიკური ხარვეზების გამო, თუმცა რაც მოვისმინეთ ბატონ თენგიზისგან იყო ძალიან საინტერესო. თემა არის ძალიან დიდი და რა ვიცი ამ ეტაპზე მე მგონი რაღაცა ამის ამოწურვას არ უჩანს რაღაცა. მარი, თუმცა საბოლოოდ თანხმდებით იმაზე ბატონ თენგიზმა როგორც თქვა, მე მნიშვნელოვანია რომ ევროპაში და სტანდარტებიც არის დამკვიდრებული, სწორედ ამ სტანდარტებისთან ერთად მოხდეს საქართველოში ჟანდაცვის სისტემის ჯანსაღება, თუმცა არ უნდა დაზარალდეს მოქალაქე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და სახელმწიფოსთვის კონსტიტუციური უფლება ბოლოს და ბოლოს სიცოცხლის უფლება და არ უნდა შეიზღუდოს ყოველ შემთხვევაში. გამოჩნდება ალბათ ძალიან მალე, რამდენად აწონა სახელმწიფომ რისკები, როცა ამბობს, რომ მოარგო ეს რეფორმა პაციენტის უფლებებს, რომ სატარიფო პოლიტიკა ყოფილიყო პაციენტების ან მოქალაქეების მისაღები. იმ შემთხვევაში, როცა კლინიკები ამბობენ, რომ ამით ჯანდაცვის ხარისხი ვერ გაუმჯობესდება და პირიქით გაუარესდება, ანუ სად ჩანს, რომ გაუმჯობესდება? ამას დრო გაჩვენებს, თუმცა ბუნებრივია ეს არ უნდა დასრულდეს ისევ და ისევ უარყოფითად მოქალაქეებს. ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. კლინიკების პრეტენზიები არის აბსოლუტურად მისაღები. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი დისკუსია და კონსულტაცია უნდა ყოფილიყო სამედიცინო სექტორის წარმომადგენლებთან, სანამ სატარიფო პოლიტიკა გაიწერებოდა. მაგრამ დიდი ეჭვი გვაქვს, რომ ეს აღარ დაბრუნდება უკან. ჩვენ შემდეგ საკითხს უნდა გადავიდეთ, შემდეგ ჰეშტეგზე, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ეხება. კერძოდ კი უკვე ცნობილი გახდა, რომ ხვალ ხელისუფლება და სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილის ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდება. საუბრის ერთ-ერთი თემა იქნება სწორედ არჩევნები, გერმანული მოდელი და ეს დიპლომატიურ კორპუსს ეკუთვნის აღნიშნული ინიციატივა. ამ შეხვედრაზე ასევე ალეკო ელისაშვილიც იქნება და ის შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად ვისაუბრებთ, როგორი მოლოდინები აქვს მას და როგორ შეიძლება გამითარდეს. სამშვიდობის ბატონო ალეკო. სამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა, რომ მოიცალეთ. მოკლედ შემსაყვარო ტელევიზიას მივესალმებით. დიდი მადლობა. თქვენ იქნებით ერთ-ერთი, ვინც ხვალინდელ შეხვედრას დაესწრება. უპირველესად გითხარით, არის თუ არა ცნობილი უკვე ამ დროისთვის, ვინ დაესწრება თქვენს გარდა კიდევ ოპოზიციიდან ხვალ შეხვედრას? და ვინ იქნებით? მე ზუსტად არ ვიცი, დავესწრები თუ არა, ეხა ფორმატი შეთანხმება ეხა მიმდინარეობს რამდენადაც მე იქ ტელეფონში მიმოწერაში. მაშინ ის გამო შეიძლება თქვა თუ არის, ეგეც გითხარით. არა, ნუ ჩემი მოთხოვნა არის იქ და ჩვენი ორგანიზაციის, რომ სირცხვილიას იმ აქციების ორგანიზატორების წარმომადგენლები დაესწრონ და ჩვენ დავესწრებით თუ არა, ნახოთ ეს ჯერ არ გარკვეულა. ყოველ შემთხვევაში თავისთავად ფაქტი კარგია ამ შეხვედრის, იმიტომ რომ ნუ მიხვდნენ ბოლო-ბოლო ხელისუფლებაში, კარგახანია მიხვდნენ, უბრალოდ აღიარება არ უნდოდა და ეხა ალბათ რახან ელჩებმა უთხრეს, ამიტომ ვითომ თვითონაც ეხა ძალის დათანხმდნენ, ვითომ არ დაზინობილეში. თვითონ ხედავთ ყველანი და მთელი საქართველოს თვალსადენებს, რომ სპეცრაზმის და ტანკების გარეშე ვერ გამოდიან დეპუტატები ქუჩაში და ხალხთა შეხვედრაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის და რეალურად არ ძალიან მძაფრი კრიზისი და ბატონო ალეკო, საინტერესოა, როგორ შეიძლება განვითარდეს სწორედ აი ამ შეხვედრის შემდეგ მოვლენები? ჩვენ გვეს ჩვენ მოკეთ ნახეთ განცხადებები კახაკალაძის, თეაწულუკიანის და ბევრი პოლიტიკოსების პარტიი და ქართული ოცნებიდან, რომლებიც ამბობდნენ, რომ ნუ შეიძლება თქვას, რომ არჩევნებთან მიმართებაში, 20-20 არჩევნთან მიმართებაში გერმანული მოდელის და ზოგადად სხვა მოდელის განხილვა უკვე 11 საუბარია, დასრულდა ეგ ამბები საერთოდ. აი რა შეიძლება, აი ვიხილავთ თუ არა სწორედ მათი თქვა შეფასებების სახეცვლებას უკვე ზეგ და შესაძლებელია, რომ თუნდაც გერმანული მოდელი უფრო აქტიულად განიხილონ და 20-20-ში ჩვენ მივიღოთ სწორედ მსგავს სტიპ ბატ გერმანული მოდელის მიხედვით არჩევნები. ეს ოპტიმიストური მოლოდინია, თუმცა თქვენი შეხედვით თუ არის კი ეგ იძლევა ოპტიმიზმის საშუალებას? ოპტიმიストურად არის რეალობა რა, ხო ხედავთ, აი თავრობა, ვერც თავრობის წევრები, ვერც პარლამენტის წევრები ვერ გამოდიან ქუჩაში და ვერ გადაადგილდებიან და იძულებულები არიან, რომ
რკინის კედლები ამართონ მისაკე პარლამენტის გარეშე და არიან პარალიზებულები აბსოლუტურად, ეხლა რაღაც რეალური ფუნქციონირებაზე და რაღაც უფლებამოსილების განხორციელებაზე ლაპარაკი არც არის და ის კალაძე რომ ვითომ მხნე პოზიტი იდგა და თითებს გიქნევდა სინამდვილეში თავის ოცნების ხალს უქნევდა თიც რომ არც გაბედოთ ეხლა გადახდეთ ოპოზიციის ხარისო და უფრო იმათ ემუქრებოდა ვიდრე დანარჩენ ხალხს, იმიტომ რომ ეხლა კალაძის მუქარის არავის არ ეშინია და ეს რაღაცა იყო ძალიან ყალბი მხნეობა აშკარად სახეზე ეწერათ კიდევაც რომ შიგნიდან არიან მინგრეულები, მონგრეულები და დაფშნილები აბსოლუტურად და პროპორციულზე დათანხმება მოუწევთ. ეს გერმანული მოდელი ხა გერმანული მოდელის მოდიფიცირებული ქართული ვერსია, რასაც დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ იმ მემორანდუმზე და რასაც თავაზობთ, ეს არის კიდე სახერო შეინარჩუნონ თვითონ აი იმ რაღაცა გრანდიოზული გადაგდების და იმ სამმარცხვინო საქციელის შემდეგ, რომ სახე თვითონ შეინარჩუნონ და ქვეყანას რო რაღაცა ნორმალური და ადეკვატური საარჩევნო სისტემა კონდეთ, ამაზე არის ლაპარაკი და ჩვენ იქით ვეხმარებით კომპრომისში და რაღაც სიტუაციიდან გამოძრომაში. ბატონო ალეკო, ამბობთ რომ მოუწევთ, ანუ რა გაძლევთ ამის თქმის საშუალებას? ფიქრობთ თუ არა რომ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, რომლებიც თქვენთან ერთად იქნებიან ხვალ ოპოზიციასთან ერთად იქნებიან ხვალ შეხვედრაზე, რაღაც გავლენა ექნებათ ამ პროცესზე და შეძლებენ რომ დაარწმუნონ ხელისუფლება, მართველი გუნდი და ბიძინა ივანიშვილიც ალბათ თუ იქნება ამ შეხვედრაზე, რომ დათანხმდეს ოპოზიციის ამ შეთავაზებას? ისა ელჩები უბრალოდ შუამავლები იქნებიან, ეხლა ნუ გონია რომ ჩვენ გასაკეთებელს ვინმე აკეთებს რომელიმე ელჩი ან რომელიმე ქვეყანა, აქ რო პროტესტი არ იყოს ვერანაირი ელჩი, ვერც ერთი ელჩი ვერ დაარწმუნებდა ვერც ივანიშვილს და ვერც ხელისუფლებას, რომ თუნდაც ამ შეხვედრაზე დათანხმებული იყო ან რაღაცა იმებზე ელაპარაკათ, იმიტომ რომ ალბათ ივანიშვილი არ ელოდა ასეთ მძაფრ პროტესტს ასეთ წინ ნოემბერში. მისი გათვლა იყო ის, რომ რაღაცა ალბათ ცოტა სიწმუნდებენ ახლა ერთი კვირა და გაჩუმდებიან და მერე ხმას არ ამოიღებენ, მაგრამ ნახეს რომ არც წყლის ჩავლის გვეშინია, არც სპეცრაზმის აკეთი კიცი არ უვლის, არ ჯავშან ტრანსპორტიორების და არაფერის, იმიტომ რომ ამის გატარება არ შეიძლება. ამ ეს შეურაცხყოფა და ეს აბუჩატაგდება რომ გავატაროთ, ნიშნავს რომ ჩვენ უფორმებთ ბიძინა ივანიშვილს და მის მოდგმას და მის დინასტიას უკუნითი უკუნისამდე ამ ქვეყანას და დარწმუნებული ვარ რომ ისინი ასეთ მძაფრ პროტესტს და ასეთ ორგანიზებულ საპროტესტო აქციებს არ ელოდნენ და იმ საშინელი დისკომფორტი რაც თავარია არ მეგულება ნორმალური ჭკუადამჯდარი ადამიანი, რომელიც ახლა კრიტიკულად არ იყოს განწყობილი და გაბრაზებული არ იყოს. ძა ბატონო ალეკო, აუცილებლად კითხოთ ასევე ქართული ოცნების ინიციატივაზე, ანუ ინიციატივას იყო რომელიც გულისხმობს მაჟორიტარულ ოლქებში მართველი პარტიის კანდიდატის მოხსნას იმ შემთხვევაში თუ იქ ნაციონალური მოძრაობა არ დააყენებდა თავის კანდიდატს, აი ესეთ შეთავაზებებიც იყო და თქვა სხვა შეთავაზებებიც იყო, რამდენად შეიძლება რომ ეს ხო ეს შეთავაზება განვიხილოთ რაღაც კუთხით ან თუნდაც დაუშვათ იმის მოცემულობას რომ შეიძლება ესეთი რაღაც საერთოდ მოხდეს, აი თქვენ ახსენეთ გადაგდებები და არაერთ გზის გადაგდებები, აი ამ ფონზე სწორედ ეს შემოთავაზება რა შეიძლება იყოს თქვენი შეფასებით? თუ ნახეთ რომ ჯერ თითი დაგვიქნიეს რომ არ დაიხტახურულია თემა არ გამიხდათ, მე გამოვიდნენ რომ იცით აი თუ ნაციონალური მოძრაობა და მათი დანამატები არ დადგებიან, ხერ დაუჭერთ ხარს და ანუ თვითონ ხვდებოდნენ რომ აი ეს რაღაცა დაყენებული რიხიანობა იყო ძალიან სასაცილო და ეს რაღაცა ყალბი მხნეობა, იმიტომ რომ პროტესტი არის ძალიან მძაფრი და სიმართლე არის ამ შემთხვევაში ჩვენ მხარეს, რა ის ყველაზე დიდი იარაღი რაც არის, ეს არის სიმართლე, როდესაც ხარ მართალი და სიტყვას ვერ გიბრუნებენ და ვერაფერს ვერ გეუბნებიან იმ რაღაც გრანდიოზული გადაგდების შემდეგ. ამიტომ ეს იყო რა, რომ ეს ვითომ აიქ არ დადგება ის, რა ქვია, ნაციონალები და მათი დანამატები თუ არ დადგებიან არ დაუყენებ. ეს იყო რომ ვითომ როგორმე ერთმანეთისთვის დაეპირისპირებინათ ეს ოპოზიცია და წავეკიდებინეთ რომ აი იქნება და ვიღაცა 1-2 გამათხოვრებულიყო 1-2 მაჟორიტარული ადგილისთვის და ნუ ეხა ამას არავინ ბოდიში გამოთქმისთვის არავინ არ ჭამდა და ასეთი ფილმები ნანახი გვაგდა ძალიან რიმილით შევხვდით ამ ყველაფერს და ამიტომ მიხვდნენ რომ ეს ძალიან ისეთი იაფი და ღარიბი ილეთი და ხერხი იყო და იმიტომაც აი ხვალინდელ შეხვედრას თანხმდებიან და მე ვარ ღრმად დარწმუნებული რომ მათ მოუწევთ აი ამ
მოდიფიცირებულ გერმანულ მოდელზე დათანხმდა. ბატონო ალეკო, სანამ გერმანული მოდელის აკარგიანობაზე კითხოთ, მანამდე უნდა კითხოთ, აი დღეს ოპოზიციამ კიდევ ახალი შეთავაზება გააკეთა 3%-იანი ბარიერის 3%-იან ბარიერზე. ანუ რაღაც კითხვები გაჩნდა უკვე, რა თვითონ ოპოზიციაც ვერ შეთანხმდა ბოლომდე, რა ფორმით უნდა რომ ჩატარდეს 20-20 არჩევნები. ანუ ეს დღევანდელი ახალი ინიციატივა რითი შეიძლება რომ ახსნათ? არა, შეთანხმებულები ვარ დღეს, რა ვიცი, 1000 ჯურის ხალხი შევიკრიბეთ ამ ოპოზიციდან. 28 პარტია თუ არსებობდა არ ვიცოდი, მაგრამ თურმე არსებობდა და ანუ ხალინდელ შეხვედრაზე რა მოთხოვნას დააყენებთ? იყოს გერმანული მოდელით თუ აი ეს 3%-იანიც ბარემ აქვე იქნება შეთავაზებული? ა ჩვენი მოთხოვნა არის ის, რასაც დღეს ხელი მოვაწერეთ, რომ ეს მოდიფიცირებული გერმანული ვარიანტი, ქართულ რეალობაზე მორგებული გერმანული ვარიანტი, რომელსაც ყველა მერქმად კიდე ერთხელ ამბობ, აი 1000 ჯურის ხალხი ვიყავით იმ ერთ დარბაში და აი წარმოიდგინე, ხა მე და ბესელია რომ ერთ დარბაში ვიჯექით რა ნაციონალები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ დავხვდებით ერთ რამეზე, რომ სახელმწიფოს პერსპექტივისთვის, ქვეყნის პერსპექტივისთვის აუცილებელია, რომ ჩვენ ერთიანი პოზიცია გქონდეს. ჩვენ ერთმანეთი მოგწონს, არ მოგწონს, ლანძღავთ, არ ლანძღავთ, ეს გაცილებით უმნიშვნელოა, გაცილებით მნიშვნელოვანია ქართული სახელმწიფოს ინტერესი. და ამიტომ მოვაწერეთ ყველამ და ამიტომ დავდექით ყველანი ერთად და ამიტომ იქნებიან ჩვენი ჯგუფი იქნება წარმოდგენილი იმ შეხვედრაზე ხვალ. და მოთხოვნაა ეს გერმანული მოდელი, რომელიც ძალიან მარტივია, ამას საკონსტიტუციო ცვლილება არ ჭირდება, ძალიან მარტივად შეუძლიათ რომ ეს ბატონო ალეკო, აქვე სხვა ივანიშვილის ინტერვიუსთან დაკავშირებითაც გვაკითხები, თუნდაც აქვე გითხარით თუ შეიძლება კონსტიტუციონალისტების აზრებიც არის გაყოფილი იმასთან დაკავშირებით, რამდენად თავსებადია ჩვენს კონსტიტუციასთან გერმანული მოდელი და აი ბევრი ვარიაცია არსებობს. ანუ იმ მოტივით რომ 150 მანდატის გამო ვერ იქნება თავსებადი ჩვენს კონსტიტუციასთან, თქვენ გითხარით, თქვენი არგუმენტი, რა არგუმენტი გაქვთ რომ ჩვენთან შესაძლებელია აი ამ ფორმატით მოხდეს ამ ერთხელ არჩევნები? ის როგორ არის, მე სიმართლე გითხრათ, ამ კონსტიტუციონალიზმზე თავს ვერ დავდებ და სხვებს უსმენ ამ შემთხვევაში, მაგალითად ჩვენთან ორგანიზაციაში მეგობარს შეებს, სანამ მოზრის ლევანიოსელიანს უსმენ, რომელიც იურისტია და ერგო ამ ყველაფერში, თორე მე ცოტა თავი ბოლო ვერ გავგირმავ მოდელს და მე თავს ვით ამხსენია თუ კაცი ხარ, ისეთი რთული რაღაცა არის და კარგად ამიხსნა, მაგრამ მე მიყვარს მოსმენა, ვაიარებ რომ ყველაფერში ვერ ვერკვევი, ბევრი რამ არ ვიცი, მაგრამ მოსმენა მიყვარს და ლევანიოსელიანის გარდა მე მოუსმენი ასევე ანუ თქვათ უსუფაშვილს, მოუსმინე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, საერთაშორისო გამჭვირვალობას, ისვედია ორგანიზაცია საერთაშორისო საარჩევნო სისტემების და სამართლიანი არჩევნების წარმოადგენლებს მოუსმინე და ისინი ერთმნიშვნელოვნად ამბობენ რომ ეს კონსტიტუციასთან თავსებადია. ეს რაც შეეხება ჩვენს, თუმცა ნება არის საჭირო რომ ეს თავსებადობა მოხდეს. და ჩვენ კარგი რაც გავაკეთეთ ახლა ჩვენ ხელისუფლებისგან განსხვავებით არცანცარებთ და იმისთვის რომ საერთაშორისო დასტურიც იყოს, არის თუ არა ეს კონსტიტუციასთან თავსებადი, ვაგზავნით ოდირში. ოდირი არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ზუსტად დაადგენს ხოლმე ამა თუ იმ ქვეყნის რაღაც საკანონმდებლო ინიციატივების ძირითად კანონთან ამ შესაბამისად. დიახ, ბატონო ალეკო, თქვენ თქვით რომ ნუ ბევრ რაღაცას უსმენ ზოგადად და ამ კვირაში საზოგადოება ელოდა და უსმენდა ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც, მის ინტერვიუსაც და ჩვენ უნდა კითხოთ აუცილებლად თქვენი აზრი ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალიაც ჩვენი ქვეყნისთვის, თითოეული მოქალაქისთვის ყველაზე მეტად ყურადსაღებია, ეს არის ფინანსური დამოუკიდებლობა, დასაქმება, ღირსეული ანაზღაურება და ეს საკითხები. მოკლედ რა გითხრა ივანიშვილი? აი დასაქმების პოლიტიკის და დასაქმების თეორიის, ნუ თავად მისი ხედვიდან გამომდინარე, რას ფიქრობთ აი ამ თეორიაზე, როგორ შეაფასებთ, რამდენად პრაქტიკულია ჩვენი ქვეყნისთვის ბჭყალებში, რა თქმა უნდა? ეს რა თეორია, ეს არის უსინდისობის ზეიმი იყო, რასაც უსმენთ. და ეს იყო ჩვენი შეურაცხყოფა კიდევ ერთი და აბუჩადაგდება მთელი ერის. რა გვითხრა ხა ბიძინა ივანიშვილმა? ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს 2012 წელს რა გვიწვევდა ბიძინა ივანიშვილი. ჯერ ხელისუფლებაში მოსვლამდე და მე ხელისუფლებაში რომ მოვიდა პრემიერ-მინისტრი გახდა. ხო არ ვიგონებ რაღაცას, ღაპარს ხარ ვიძახი, აი ყველას გვაქვს მეხსიერება და არის YouTube-ია, Google-ია და შეგვიძლია გადავამოწმოთ, ხო? ბიძინა ივანიშვილი აღპირდებოდა რომ პირველი და მეორე წელი ცოტა რთული იქნება და მესამე წელს ჯიბეზე იგზნობდა და მეოთხე წლიდან აყვავდება ეს ქვეყანაო და 100 ქარხანა აშენდება და 100 ფაბრიკა დაშენდა. დღეს რას გვეუბნება 2019 წელს, ანუ მისი მართველობის მერვე წელს, რომ ახო სამუშაო ადგილებიო ვერ შეიქმნება, ხა ჰა 50000 სამუშაო ადგილი შეიქმნება, სამაგერო ბილეთები აფიაო და წადით ეგერო და იქ ევროპაში იყავით და ხანდახან ჩამოდით ხოლმე ვაქო.
როგორც სხვა ქვეყნები შვებიან. ერთი არ დაგვირებია რომ საფლავს უფასოდ დაგახვედრებთ. თორე დანარჩენი დაი ზუსტად ასე გვითხრა. ბატონო ალეკო, ეს არის აი ბატონო ალეკო, ეს იყო მესიჯი მოსახლეობის მიმართ, რომელიც გავიგეთ ძალიან კარგად. თუმცა აი ამ საათნახევრიანი ინტერვიუის განმავლობაში თქვენ პირადად რა მესიჯები დაინახეთ თავად გუნდის წევრების მისამართით, ან რაც ბიძინა ივანიშვილმა გაუგზავნა თავისი გუნდის წევრებს? ისე თავის გუნდის წევრებს მესიჯებს ტელევიზიით კი არ უგზავნის. დანამდვილებით გეუბნებით და ამაზე ყოფილი თანაგუნდელების ლაპარაკობენ, მაგრამ ნუ ახლა უფლება არ მაქვს ის იმას კი რა ქვია სახელები და გვარები დავასახელო, მაგრამ ნამდვილად ვიცი რომ თავის თანაგუნდელებს აშანტაჟებს ბიძინა ივანიშვილი. ზოგს პირადი ცხოვრების ჩანაწერები, ზოგს კორუფციული საქმეებით, რომლებიც თაროებზე ჩემოდებული და მის გუნდში თუ ვინმე დარჩა, დარჩა მხოლოდ დაშანტაჟებული ხალხი. ან აბსოლუტურად ყეყეჩები დარჩნენ, რომლებსაც დღემდე მესია გონიათ ეს ბიძინა ივანიშვილი, აი ორი ციგნი რო არ წავუკითხოთ ისეთ ხალხზე მაგ ლაპარაკი, ან დარჩნენ დაშანტაჟებული ადამიანები. უცხოელი მის მხარდამჭერები თან განათლებული არავინ არ დარჩა. დიახ ბატონო ალეკო, შესაბამისად დიახ აუცილებლად კითხოთ ასევე კონკრეტული აქცენტები, რაც ბიძინა ივანიშვილმა დასვა. სწორედ თქვენთან საუბარი დავიწყეთ იმით, რომ აი ამ აქციების ფონზე სამოქალაქო აქტივიზმის, რომელიც დემოკრატიული საზოგადოების და ზოგადად ქვეყნის დემოკრატიზაციისთვის უმნიშვნელოვანესია, ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი პოზიციაც დააფიქსირა სწორედ ამ მიმდინარეობების შესახებ. იქ თქვა, რომ ისაუბრა რესურსზე, იმ რესურსზე, რომელსაც პოლიტიკური პარტიები და თუნდაც სამოქალაქო აქტივისტები ხარჯავენ, შეიძლება ითქვას ეს გადატანიშნობით, რომ ტყუილ უბრალოდ გამოდიან ამ სიცივეში დგანან, ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ხალხს აქვს კონკრეტული მიზნები, კონკრეტული პროტესტის ტალღა არსებობს. აი თქვენი შეფასება და თქვენ როგორ ხედავთ, როგორ ხედავს ბიძინა ივანიშვილი ამ პროცესებს და ის ადამიანები, რომლებიც ფაქტობრივად ღამეს და დღეს ერთმანეთზე ასწორებენ იმისთვის, რომ კონკრეტული ღირებულებები დაიცვან, აი როგორ ხედავს მათ სწორედ ბიძინა ივანიშვილი? ზიზღით, სიძულვილით, რაღაცა ქედმაღლობით უყურებს და თან ახლა გაუწყდა რა 7 წელი რაც გესმის, ნაციონალები. ნუ გაახსნა ახლა ეს ამბავი რა, ჩემზე თუნდაც თავგამოდები ცდილობენ ჩემზე მოწებებას, რომ აი ელისაშვილი ნაციონალია, მაგრამ არ გაუვიდა მას ყავლი რა, ყველაფერს აქ თავისი რაღაცა ვადა და გაუვიდა ამ რაღაცას და 7 წელი არაფერი არ უკეთებიათ ნაციონალების ძახილის გარდა. ადამიანები, მე ხა ყოველდღე იმ საველები რომებში ვარ და არიან გულანთებული ადამიანები რა. კი, არიან იქ პარტიული აქტივისტები, სხვადასხვა პარტიის, არიან ჩემი მხარდამჭერებიც, ჩემი თანამოაზრეებიც და არ შემართებით ყველანი. მე მაგალითად ხა აი ჩემზე ილაპარაკოს, მაგალითად 40 გრადუსი სიცხე მქონდა და 3 დღე დავდიოდი, ისე ამოვირბენდი, ნემს გავიკეთებდი, ორ მუჭადამალს დავლევდი, ჩავირბენდი. დღესაც ესე ვარ, ხა დღეს ბოლო ნემსი გავიკეთე და იმედი მაქვს რომ ხვალი და ცოტა უკეთესად იქნება რაღაც ჯამწელობის თვალსაზრისით, მაგრამ არ მოუშვები ვარ, არ გავჩერებული ვარ და ჩემ მეგობრებიც ასე, ვინც ამ ყინვაში გავიწუწეთ და იქ ის წლის შხაპი მივიღეთ ამ გაგანია ნოემბერში, მაგრამ არავინ არ გავჩერებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ თუ ახლა გავჩერდებით და ხელებს ჩამოყრით, ჩვენ დავკარგავთ სახელმწიფოს ნორმალური განვითარების პერსპექტივას და ეს დრაკონი კაცი მოაჯდება თავიდან ბოლომდე ამ ქვეყანას. ეს ვიცი ზუსტად და ამიტომ გავართ იქ ფეხმოუცულად. ჩვენს და სხვებიც. და არიან თავგამოდებული ახალგაზრდები, რომლებიც არიან გულანთებულები და იქ იდეისთვის დგან, რაც არ უნდა ეხა ივანიშვილმა იძახოს, რომ იქ მართლა ნაციონალები არიან და ყველაფერს სააკაშვილი მართავს და რაღაცა ბოდვები უკვე გაცვეთილი ხალგაზრული ბოდვები რო არის ლაპარაკოს, ამის მიუხედავად იქ არის უამრავი გულანთებული ახალგაზრდა, რაც ძალიან מחარებს და მე თვითონაც ენერგიით მავსებს. ბატონო ალეკო, უნდა კითხოთ აუცილებლად მედია გარემოზეც, ბოლო პერიოდის განმავლობაში რა პროცესებიც მიმდინარეობს, აუცილებლად უნდა კითხოთ აქვე პოლიტიკურ პოლარიზაციაზეც. ის პროცესები, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, აი ეს რას ვარაუდობთ, აი სადამდე მივა, რამდენად სწორია, რამდენად გეგმის მიხედვით მივდივართ, რამდენად არის ეს რისკები გათვლილი, როგორც პოლიტიკოსების მხრიდან, ისევე აი სამოქალაქო საზოგადოება რამდენად სწორ გზაზე დგას, ამაზე რო გითხრათ. ის როგორ არის, თუ დააკვირდებით ოპოზიციის მხრიდან და თანმე ჩემილი ჩემ თავზე ვილაპარაკობ და იმ ორგანიზაციაზე, რომელსაც სამოქალაქო ორგანო, სამოქალაქო მოძრაობაზე შემიძლია ვილაპარაკო, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ აი გაშმაგებული ჯაჯგური და ის ქონდა ბრძოლა სპეცრაზმთან, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონებში დავდივარ, მოდვის ხევში ვიყავ, კახჩო ქიზიში ვიყავით გორში, ამის მიუხედავად ერთი ზედმეტი სიტყვა არ მითქოს პოლიციელებისთვის, ერთი შეურაცხყოფელი სიტყვა არ მითქოს სპეცრაზმელებისთვის, სამართალდამცველი ორგანოების წარმომადგენლებისთვის, პოლიციელებისთვის, ერთი ზედმეტი, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან
Kiune ulad masos mashi patara baushovi qavi ra moxta Rustavelze 92 წლის 11 12 წლის ზამთარში და იმის შემდეგ რაც ხდებოდა ყოველდღეზე და ამიტომ გამძაფრებული მაქვს ეს ინფექტები და არ მინდა რომ რაც ძალად დაიწყოს და არასამართლებრივი ქმედებები იყოს ერთის მხრიდან ან მეორის მხრიდან პოლიციელებს შეშაესროლეს იმ დღეს აღარც მასოს რა არის წვი ყვა ინცლეშავლი რო გასწეს და პირველი მთავარი დაპირისპირება რო იყო და ისეთი ღრიალი ავტეხეთ ყველამ რომ შეცვლენ კიდეც ისინი ვინ შეშებს ისროდნენ პოლიციელებს მისამართ ჩვენ უმკილდებით ქვეყანას ჩვენ უმკილდებით ამ სამართალდამცველ სტრუქტურებს და ჩვენ უმკილდები ჩვენ სახელმწიფოს და ეს დღევანდელი მემორანდუმი და შეთავაზება ამ გერმანულ მოდელში სწორედ ეს არის რო ჩვენ დარდობთ და აღმინდა რომ რაღაცა შეუქცევად პროცესი. დიახ, ბატონო ალეკო, მინდა მოვასაუბრებთ, კითხოთ მარიმ დაიწყო სწორედ და გავაგზელებ მედია გარემოსთან დაკავშირებით ის პროცესები რაც ქვეყანაში მიმდინარეობს. სწორედ მედია არის რომლის ვალდებულებაც არის რომ მიაწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას, რავითარება ქვეყანაში დაანახოს ეს პროცესები. აი მედია პოლარიზებაზეც ვსაუბრობდი ჩვენ რომ უკიდურესად პოლარიზებულია მედია გარემო და ბევრ შემთხვევაში სწორედ მოქალაქის დაკვეთაც არის რომ სწორედ ზუსტი და უტყუარი ინფორმაცია მიიღოს მედიებთან დაკავშირებით. თუმცა აჭარის ტელევიზიაზეც მინდათ რამდენიმე კითხვა დაგისვა და ის სწორედ ბევრი საუბრობს იმაზე რომ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ხოლმე არის ესეთი განცხადებები საზოგადოებრივ მოუწყებელზე აჭარის ტელევიზიაზე ამ შემთხვევაში სადაც მოქალაქეებშიც ეს კი შეშფოთებას იწვევს და სოლიდარობის კუთხითაც ხოლმე არაერთი პოსტი მეპირადად შემხვედრი. აი ამ დამოკიდებულებებზე რას ხედავს, როგორ უყურებს ქართული ოცნება და ასევე ბიძინა ივანიშვილი მედიებს და ასე შევაჯამოთ ჩვენი საუბარი დღეს ამით. ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი მედიებს უყურებს როგორც საკუთარ ბოსელს ისე და მას მოსწონს მედი, აი მაგალითად იმედი რომელიც არის სრულიად სამარცხვინო, პირველი არხი სრულიად სამარცხვინო. და მეც როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე ძალიან ვამაყობდი აჭარის ტელევიზიის ესეთი პოზიციით, რომ ის იყო ნამდვილი საზოგადოებრივი მაუწყებლის ნიმუში, ჩემთვის იყო აჭარის ტელევიზია. კრიტიკული, პრინციპული, ახდენდა ახდენს დროულ ინფორმირებას. ჯერ იგივერელსებზე ვართ, ბატონო ალეკო, ჯერჯერობით იგივერელსებზე ვართ. არ და მე რასაც უყურე, რა შემზარავ ინტერვიუსაც უყურე. უბრალოდ შემზარავ პოზიციას ახალი დირექტორის თვალებს და ყურებს არ უჯერებდი. სიმართლე გითხრათ, თან ნახე იმ შუალედში, როდესაც დაკანცული, დაღლილი ამოვიდ სახლში, ჩავრთე ინტერნეტი და Facebook-ში ნახე ეს ინტერვიუ. ეს თქვენი ახალი დირექტორი რო დაძმური სიყვარულით უნდა ილაპარაკო და საიდან ჩამოპრინდა ეს ადამიანი, სად აღმოაჩინეს საერთოდ. და ძალიან მომეწონა წამყვანი გოგონას პრინციპული პოზიცია. ძალიან მომეწონა და ვაქებდი კიდეც, სადაც შემეძლო Facebook-ში წერდი ამ ყველაფერს და პირველ რიგში თქვენ გისურვებთ მხნეობას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აჭარის საზოგადოებრივმა არხმა თქვენმა ტელევიზიამ, აჭარის ტელევიზიამ შეინარჩუნოს ის პოზიცია, რომელიც დღემდე გაქვთ. და არ ვიცი მე, არაფრით არ დაემორჩილოთ იმ ადამიანის მითითებებს, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს რა არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და საერთოდ რა არის ტელევიზია. აუცილებლად ბატონო ალეკო, სანამ ჩვენ გვაქვს ეს ტრიბუნა, აუცილებლად დავსვამთ კრიტიკულ კითხვებს. ბოლოს, აი ბოლოსკენ ძალიან მოკლე პასუხი მინდა რომ მითხრათ, ხვალინდელ შეხვედრაზე ელოდებით თუ არა რომ თანხმობა გექნებათ გერმანულ მოდელზე. მოკლე პასუხი გითხარით და დავასრულოთ. იცი როგორ არის, იცი როგორ არის, ხვალ შეიძლება ახლა პირდაპირ ესეთი დასტური არ იყოს, მაგრამ თავისთავად შეხვედრა კარგია და მე მაინც მჯერა და მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აქედან ისეთ კრიტიკულ და მებრძოლ რესურსს ხედავ, რომ უბრალოდ მოუწევს, სხვა გზა არა ქართულ ოცნებას, რომ ამას არ დათანხმდეს. მოუწევს დათანხმდება, ახლა უბრალოდ საკითხია რამდენად დიდი ჯანჯღარი დაგვიჯდება ეს ამბავი, მაგრამ ხვალ აიწება ეს პროცესი და ნახოთ იმედი მაქვს, რომ თუ ჭუა აქვს ოდნავ მეტი ვიდრე მე მგონია, ხვალვე უნდა დათანხმდეს. ბატონ ალეკო, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ გამოჯამრთელებასაც ასევე. დიდი მადლობა ალეკო ელისაშვილის სამოქალაქო მოძრაობის ლიდერი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. ვემშვიდობებით მას და ბუნებრივია, ანუ მოკლედ გავაგზავნებთ სწორედ ბატონ ალეკომ რაც თქვა, ჩვენ ვაგზელებთ და ვიმუშავეთ იმ ღირებულებით, რა ღირებულების მატარებელიც იდეაში საფუძველში არის საზოგადოებრივი მოუწყებელი და ჩვენს მაყურებელს ვეტყვი უთხრათ რომ ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით და ერთმანეთს შევხვდებით ჩვენ ორ შაბათს ზუსტად 19 საათზე ბედნიერ უკვე და მოუწევს მოუწევსო თქვა ბატონ ალეკომ და ორ შაბათს უკვე პრინციპში გვეცოდინება მეტნაკლებად უკვე კონტურები გამოგვიყურებთ გვადნეთ თვანი ასევე Facebook-ზეც დიახ ბედნიერ უკვე მისურვებთ მადლობა რომ გვიყურებდით კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის